una memoria cosa que más alta interesa luego con la tanda cauchera de me he victorio al barame europeos con dis programas manager un chan es muy bien y de iniari hace chan colega programas manager en cama de los pues no se puede ver un poquito a que es not que van de la policía para lo que estamos a tu cuenta a jauti ანუ რა ხდება ეს პროგრამები უკავშირდება ჩვენს ერთობლივ ინიციატივას ხალხთა ახალგაზრდობის განვითარების ფონდთან ასე რომ ფონდის წარმომადგენლები არიან ადამიანები და კოლეგები ანუ ეს არ არის ახალი ინიციატივა პრინციპში ჩვენ უკვე რამდენიმე წელია თანამშრომლობთ და ძალიან მეხარება ეს თანამშრომლობა გრძელდება ასე რომ როგორც წინა წლებში ჩვენს დაახლოებით ვიდეო ფორმატიკოს შენარჩუნებული თანამშრომლობის, რაც გულისხმობს იმას, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ბავშვთა და ახალგაზრდობის ფონდის საგრანტო კომპონენტში სოციალური მეწარმეობა არის გამოყოფილი როგორც ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, შესაბამისად იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი ფონდისთვის ასევე სოციალური მეწარმეობა არის პრიორიტეტული მიმართულება, ჩვენ გადავწყვეტთ, რომ ეს რაღაცნაირად ჩვენ ძალისხმევა გაგვეერთიანებინა და ამ შემთხვევაში ბინაიდან ესე წარმოიდგინოთ საგრანტო კომპონენტი არსებობს, ასე გამომდინარე ჩვენ ვცდილობთ, რომ ესეთი ტექნიკური ტიპის დახმარება შემოთავაზოთ არამარტო ფონდს, არამედ უშუალოდ იმ ორგანიზაციებს, რომლებიც აპირებენ ამ საგრანტო კონკურსში მონაწილეობას და როგორც დღეს ნახავთ, რაღაცა მოკლე სემინარის ფორმატში გაგაცნოთ, ვთქვათ, რა არის სოციალური მეწარმეობა, ვთქვათ, თვითონ ფორმატი, რა კუთხითაც თქვენ შეიძლება შეგხვდეთ ის აპლიკაციო ფორმატ, ვთქვათ, ძირითადი კითხვები, მიმართულებები და ასე შემდეგ. პრინციპში მინდა გითხრათ, რომ ალბათ ეს სოციალური მეწარმეობა უფრო და უფრო პოპულარული ხდება, იმიტომ რომ გამიგება, რომ თქვა იგივე დაინტერესების ხარისხი წლიდან წლამდე უფრო და უფრო იზრდება. და წელს მაგალითად 70 აპლიკაციაზე მეტი მივიღეთ, სურველები თან ამ საფოთ მაგალი დაინტერესება იყო. თქვა როგორ ჩანს ეს ის ფრიუ თვითონ თემით, მეორე ფრიუ თემით და საგრანტო კონკურსით, სანამ შეგვიძლია ალბათ ზოგადად ინფორმაციის მიღებით რაღაცა ახლის შესახებ. კარგი, მე ძალიან ვარ განვიხილოთ, მაინც ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ ჩვენი ფონდის შესახებ, არის შეიძლება იცით, შეიძლება არ იცით, მაგრამ ევროპის ფონდი, ყოფილი ევრაზიის თანამშრომლობის ფონდი, დეკემბრიდან სახელი შევიცვალეთ, პრინციპში მარტო სახელი შევიცვალეთ, სხვა არაფერი შევიცვალეთ, ანუ იგულისხმება, ვთქვათ, რომ ჩვენი მისია, ძირითადი მიმართულებები, მანდატები და ასე შემდეგ, ყველაფერი ძალაშია და თქვენ გამომდინარე, ვთქვათ, მაქვს სიახლე არ არის, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ რაღაცა ახალ სახელთან დაკავშირებით ახალი ძალისხმევა, რა თქმა უნდა, ბუნებრივი არის. ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ ვთქვათ, წარმოქმნილი შეგეთქვათ, რას ვაკეთებთ და როგორ ვაკეთებთ, დანარჩენი, ვთქვათ, სპეციალურად გავხსენი ვებგვერდი, რომ მე, ვთქვათ, მე რო ძალიან არ მოგაწყვინოთ თავი, ვებგვერდზეც გეკნებათ საშუალება ნახოთ რა არის ჩვენი ძირითადი საქმიანობა. პირველ რიგში წარმოგიდგენთ რა არის ჩვენი მისია. ანუ მისია არ არის ისეთ ძალიან მარტივია, შეიძლება ცოტა ცნობილია, მაგრამ თავი ამოცანა ჩვენი საქმიანობის ის არის, რომ დაახმაროთ ორგანიზაციებს თუ ადამიანებს თავად შეცვალონ თავისი ცხოვრება. ანუ ჩვენ ვცდილობთ გავააქტიუროთ ადამიანები და შესაბამისი ძალისხმევის შედეგად მათ ისინი მოახდინონ გავლენა თავის ცხოვრებაზე და არამარტო თავის ცხოვრებაზე, ბუნებრივია, ანუ საუბარია აქტიურ სამოქალაქო ძალისხმევაზე. რაც შეეხება, ვთქვათ, ჩვენს ძირითად მიმართულებებს, პრინციპში რო შეხედოთ, ანუ საქმიანობის მიმართულებები პრინციპში ემთხვევა იმ ოპერაციულ პროგრამებს, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. ანუ რატო არის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, ანუ ჩვენი სპეციფიკა ისეთია, რომ ანუ ფონდი ვართ და ერთ-ერთი ძირითადი საქმიანობა არის საგრანტო კომპონენტი, ანუ ჩვენ გავცემთ გრანტებს, მაგრამ ამავდროულად ჩვენ ვართ ასევე
სტანდარტული პარასამთავრობო ორგანიზაცია, შეიძლება ცოტა დიდი მასშტაბის, მაგრამ ასევე ჩვენ ვახორციელებთ პროგრამებს და პრინციპალ საქმიანობის მიმართულებები რაც არის, ეს არის ჩვენი ოპერაციული პროგრამის ჩამონათვალი. თუმცა თითოეული აი ამ პროგრამის ფარგლებში, ისევე როგორც ჩვენ ვართ თვითონ აქტიურები და ვაკეთებთ ძალიან ბევრს, ასევე იგულისხმება, რომ შესაძლებელია იყოს საგრანტო კომპონენტი. ძალიან მოკლედ გეტყვით, რა ახლა პრინციპში სათაურიდანაც მიხვდებით, რა საუბარია, ანუ თანამონაწილეობა და მონიტორინგი ცვლილებებისთვის. ეს არის ალბათ ის ძირითადი, რასაც ფონდი ემსახურება, ანუ მე რაც ვახსენე, ანუ გააქტიურება ორგანიზაციების და მათი ჩართვა რაღაცა საზოგადოებრივ ცხოვრებაში, კონკრეტული პროგრამების სახელმწიფო იქნება თუ არა სახელმწიფო, მათი მონიტორინგი, შესაბამისი ადვოკატირება და ასე შემდეგ. ანუ ამ პროგრამის ფარგლებში ბუნებრივია ცხადდება პერიოდულად საგრანტო კონკურსები, თუმცა ამავდროულად შეიძლება გაგებული გაქვს ჩვენ გვაქვს ესეთი ეგრეთ წოდებული ღიატარის პროგრამა, რაც პრინციპში არის საგრანტო კომპონენტი და ამ ღიატარის პროგრამას სახელწოდებიდან გამომდინარე იგულისხმება, რომ ის ღია მუდმივად და ვთქვათ საზოგადოებრივი ორგანიზაციები საშუალება აქვს, ანუ არა საგრანტო კონკურსის ფორმატში, როდესაც რაღაცა გადაწყვეტილებამდე მივიდნენ და რაღაცა პროექტის იდეა ექნება, ჩემოიტანენ აი ამ ღიატარის პროგრამაში თავის საგრანტო განაცხადი. ევროპული ინტეგრაციის პროგრამა, მე მგონი სახელწოდებიდან ნათელია, საუბარი ანუ ევროინტეგრაციის პროცესში მიმდინარე პროცესების მონიტორინგი, სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა. ამ პროგრამის ფარგლებში ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც უფრო გამოიკვეთა და ფოკუსირებულად ვმუშაობთ ჩვენ აქტიურად, ეს არის სურსათის უზრუნველობა და სურსათის უზრუნველობასთან კავშირში მომხმარებელთა უფლებები. ანუ ეს ის მიმართულება, რომლის ფარგლებში ჩვენ ანუ მოძიებული გვაქვს დაფინანსება ევროკავშირიდან და ანუ უკვე რამდენიმე წელია რაღაცა უფრო პროექტული ტიპის საქმიანობას ვეწევით და ალბათ ამის შესახებ გაგებული გეკნებ არც. ახალგაზრდული ინტეგრაციის პროგრამა, ასევე ალბათ დონე ინფორმატიკან გამომდინარე საინტერესო იქნება თქვენთვის, ესეც საკმაოდ დიდი ხნის წინ დაწყებული პროგრამა, რაც გულისხმობს ძალიან მოკლედ, რომ ვიქნათ ეს რაღაცას, ანუ საუბარია 16-დან 21 წლამდე ახალგაზრდები, ეს არის ჩვენი სამიზნე ჯგუფი, გეოგრაფიული არეალი არის მთელი საქართველო და ძალიან მახარულებულად, რომ აფხაზეთის ჩათვლით გვაქვს რაღაც საშუალება და რაღაც პროექტების ფარგლებში ჩავართოთ ასევე ახალგაზრდები და იდეა არის შემდგომში, რომ ხდება ახალგაზრდების ჯგუფების იდენტიფიცირება, შერჩევა, შემდგომ ხდება მათთვის ძალიან ინტენსიური ტრენინგის ჩატარება მათი შესაძლებლობების გაზრდასთან დაკავშირებით, სამოქალაქო ჩართულობა აქტიურობა და ასე შემდეგ. და სამაურ ჯამში ვიღებ მინი ფონდებს, ესე ვთქვათ, ანუ წარმოიდგენთ ანუ ევროპის ფონდი როგორც დიდი ფონდი და მინი ფონდებს, რომლებიც არის განლაგებული საქართველოს რეგიონებში. აქცენტი არის გაკეთებული ძირითადად უფრო ისეთ რეგიონებში, სადაც ნაკლები აქტიურობაა, ვთქვათ დიდ ქალაქებში, სიტყვა თბილისში არ გვაქვს ესეთი ახალგაზრდული იდეა. ახალგაზრდული იდეას ვეძახით, ანუ ეს არის ჩრდილო ირლანდიული მოდელი არის, ესეთი იუზ ბენკ ქვია, მაგრამ ქართულ რეალობაში რაღაც ახალგაზრდულ ბანკსაც ვეძახით, ესე შინაურულად, მაგრამ ცოტა ისეთი ახალგაზრდული ბანკი ცოტა შეიძლება ისე ჟღერდეს და აქედან გამომდინარე ოფიციალური სახელი არის ახალგაზრდული იდეა. და ახალგაზრდული იდეის იდეა იმაში მდგომარეობს, რომ ამ დატრენინგებულ ახალგაზრდებს ჩვენ ასევე ვაძლევთ საგრანტო თანხას, რომელსაც ისინი თვითონ განკარგავენ და თავისი თანატოლებისაგან შემოსულ პროექტებს აფინანსებენ. ოღონდ ამ შემთხვევაში უნდა წარმოიდგინოთ, რომ ისინი იქცევიან ზუსტად იგივე პროცედურებით, ცოტა გამარტივებით, როგორც ჩვენ. ანუ ანგარიშდება პროგრამული, ფინანსური, თქვათ, ყველა ის პროცედურების იცავენ, რომელიც თქვათ ჩვენი პროცედურებიდან გამომდინარე. და აქედან გამომდინარე მართლაც ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ამ ახალგაზრდებს აი ძალიან ისე აშკარად ეტყობათ, რა, როცა უერთდებიან ამ ახალგაზრდული იდეის პროგრამას, თქვათ, მის
იმ პერიოდისთვის, როცა გადიან, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ცვლილება არის. ამ შემთხვევაში არიან ფიზიკური პირები, ანუ ახალგაზრდები როგორც. Და აფხაზეთიდან ყოფილა უკვე პრეცედენტი, ანუ მკითხვა მინდოდა და თვითონ იქ უშო. ხო, თვითონ იქ ადგილზე, ანუ თქვა გაუშიც და თვითონ ასე შემდეგ. უბრალოდ ნუ როგორც ხდებით ახალგაზრდა განაცხადო, ანუ ძალიან დიდი სამბავი უნდა ფიზიკურად თქვენაკენ იქ ჩავდიოდა კონფიდენციალურად ხდება ეს რომ არა კონფიდენციალურად ხდება ეს კომპონენტი არის უბრალოდ თქვა ის კონსულტაციები და ტრეინინგები რომელსაც თქვა საქართველოში ვატარებთ ჩვენ და ჩვენი თანამშრომლები აფხაზეთში ხდება თქვა ანუ ცხელი კონსულტანტი ჩამოყოს ამ სპეციალისტებს თქვა და ადგილობრივი ადგილობრივი ორგანიზაცია არის ჩართული რა თქვა თუ ჩვენ უშუალოდ ამ საქართველოს ხელოვნებისა ანუ პარტნიორის გავლით და საერთაშორისო კომპონენტი ფიგურირებს მიგულებრივი მოსკოვებთან რომელიც არის სოციალური მეტანაობა გარკვეულს კითხვით მაგრამ ანუ საქართველოსთან წასული ეგიდით ტარდება ის ხო ან დაფიქსირებულია რომ ქართული მხარე არის ის მოიქონ თავრობამ დაბალთან რომ ანუ ეს პროექტი ხორციელდება თავიდან როცა ვახოცებთ ამ პროექტს ანუ იყო ესეთი მომენტი რომ ანუ ყოველთვის არის ჩართული ასე ვთქვათ მესამე მხარე ქვია თუ მეორე მხარე ამ შემთხვევაში როცა ვთქვათ პირველად როცა დავიწყეთ ეს პროექტი იყო სომხეთი და აზერბაიჯანი ანუ იქაც ყოფს ანუ ჩვენი ფონდის ანუ პარტნიორი ორგანიზაციები ასევე ევრაზიის თანამშრომლის კომიტეტის ორგანიზაციები და იყო სომხეთი აზერბაიჯანი ჩართული ანუ რაღაც საერთაშორისო კომპონენტი ჩართული კარგი, ღიაყარის საგრანტო პროგრამაზე პრინციპში ვთქვი, სოციალური მეტარმეობაზე ბევრს ვისაუბრებთ და ვთქვი და კიდე ერთი პრინციპში მიმართულება პროგრამა, პროექტი შეიძლება დავთვალოთ, ეს არის თანამშრომლობის ბიუჯეტის განხორციელებისთვის. ეს არის ასევე პროექტი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ევროკავშირის დაფინანსებით და ორი მიმართულება არის ამ პროექტის ფარგლებში. კურატორებს ვამახვილებთ თქვა იმ ორგანიზაციების გაძლიერებაზე, რომლებიც მუშაობენ ამ საკითხებზე, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტის თუ ადგილობრივი ბიუჯეტის ხარჯის მონიტორინგზე და ასე შემდეგ და მეორე მიმართულება თვითონ აი ამ პროცესში სამოქალაქო საზოგადოებას და სახელმწიფოს შორის აქტიური დიალოგის ჩამოყალიბებას და რაღაცა დაკომპლექტური მექანიზმების ახლებას. პრინციპში ეს იყო რისი თქვაც მინდოდა კონსტანტ დაკავშირებით უნებრია თუ რამე კითხვები გექნებათ. მოდით ეხლა უშუალოდ თქვა თეატრის პროგრამას თუ რაღაცა მოდით გადავდოთ. ის განმავლობაში გვექნება საშუალება და ეხლა ესეთი ანუ ისწრებით რაც გვქონდა ის გავიარე. და ერთი რაღაცა რაც მინდოდა უბრალოდ სანამ სიტყვას მიეცა ბატონ ირაკლის და მოგობა თვითონ კონდის და საგრანტო კონკურსის შესახებ მე მინდა დღევანდელ სემინარის მოგვიწოდებდე დღის წესრიგი გაგანდოთ ასე ვთქვათ. დღის წესრიგი სპეციალურად არ დამოგვიგზავნია, გამოგიგზავნით სპეციალურად მხოლოდ თარიღი და შესაბამისად დაწყება დასრულების დრო. ძალიან დიდი მადლობა რომ დროულად მოგზავნით და საშუალება გვაქვს დავიწყოთ ეს ყველაფერი. ერთი რაღაცა მინდა და ხაზი მინდა გავუსვა, რომ ეს არის სემინარი. ანუ მოლოდინები, ანუ საპლიკაციო ფორმებში, ანუ გარკვეული მოლოდინები იყო დაფიქსირებული და თქვათ ჩვენ არ შევარჩიეთ ისეთი ორგანიზაციები დღევანდელი სემინარისთვის, რომელსაც გაქვთ გავლილი რაღაცა გარკვეული ტიპის ტრეინინგები, თქვათ ან ჩვენს მიერ ჩატარებული, ან ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციის მიერ ჩატარებული ტრეინინგები. შეიძლება იყოს რაღაცა კომპონენტი და ვთქვათ ალქარიანის ადამიანები რომელსაც შეხება ქონიათ, მაგრამ ისო და ისო მინდა ხაზი გავუსვა, რომ ანუ იმ ორგანიზაციებისთვის ანუ ინტერესმოკლებული იქნებოდა, ანუ რომ იგივე უნდა მოგვეყოფა რა. თუნდაც იმ შემთხვევაში, როდესაც იყო ჩაწერილი, რომ ორგანიზაციას აქვს გავლილი, მაგრამ ადამიანი, რომელიც მიიღებს მონაწილეობას, მას არ აქვს გავლილი, მაინც თავი შევიკავით ამ ეტაპზე. შეიძლება ესეთი შეიძლება იყოს დარბაზში 100%-იანი პროექტი, მაგრამ ცდილობა ესეთი იყო.
აქედან გამომდინარე ერთი მომენტი მოვიდინებთან დაკავშირებით, ეს არის სემინარი, ეს არის ტრეინინგი, რომელიც გულის ხომს რაღაცა ძალიან ფოკუსირებულად რაღაცა კონკრეტულ კომპონენტებზე ხაზგასმას, რაღაცა შესაბამისი რაღაცა ელემენტების მიწოდებას. ის ეს იგი გვაქვს შემდეგი, ვთქვათ, ამ პრეზენტაციაზე, როცა მე მოვჩვენე საუბარს, ეს მალე იქნება ძალიან. ამ შემდგომ იქნება ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის პრეზენტაცია, ვთქვათ, საერთაშორისო საგანტო კონკურსის კომპონენტი, და შემდგომ გვექნება ორი ბლოკი. ეს ორი ბლოკი უკავშირდება სოციალურ მეწარმეობას. რა ერთი იქნება თვითონ სოციალური მეწარმეობა, როგორც კონცეფცია, მოდელი, რა არის, რისთვის არის და როგორ არის. და მეორე ბლოკი ასევე იქნება სოციალური მეწარმეობა, როგორც ამ შემთხვევაში ვთქვათ, თუ კონცეფციის ნაწილში იქნება უფრო აქცენტი ვთქვათ იმ სოციალურ შემადგენელ ნაწილზე და ვთქვათ კონცეფციალურ საკითხზე. მეორე იქნება ცოტა ვთქვათ ბიზნეს ელემენტები, მოდით ესე ვთქვათ მარკეტინგის კომპონენტი, როგორც დღეს არ გვექნება საუბარი ფინანსურ ნაწილზე, რა, ანუ ფინანსურ ნაწილზე, როგორც ვთქვათ ფას წარმოქმნა და ვთქვათ ფინანსური გაკვლევები, მოგება, წაგება და რაღაცეები, ამაზე საუბარი არ გვექნება, იმიტომ რომ ესეთ ფორმატში, ну, აზრს მოკლებულია და ეს იქნება უბრალოდ რაღაცა ტერმინების დასახელება, რომელიც არავის შედეგის მომტანი არ არის. უბრალოდ ამის თქმა მინდა და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და რაც წარმატებული ხდეს, ისურვებთ და ჩვენ თავსაც ვიზიდებთ. მაგრამ ერთხელ ხო. Thank you.